მე მომსმენე კიდევ ერთხელ ამ ადამიანის უნდა ცოტა ხნის წინ შესაძლებლობა პრობლემებით ყოფილიყავი ინფორმირებული, თუმცა ის რასაც ისინი ითხოვენ, მეჩვენება რომ არის სამართლიანობა და ამ მოთხოვნებთან დაკავშირებით პირველ რიგში შევთანხმდით, რომ აი ამ შემთხვევაშიც გავაკეთოთ სამუშაო ჯგუფი 7 კაციანი, სადაც სხვადასხვა სამსახურის წარმომადგენლები აქ ლაპარაკია შრომის კონტრაქტების არარსებობაზე, საუბარია ხელფასების სიმცირეზე და სხვადასხვა ტიპის არასამართლიან მიდგომაზე. ეს არის თემები, რომელიც საჭიროა ნავსადგურის ხელმძღვანელობასთან ერთად გაიგოს და შეჯერდეს. ძალიან სერიოზული პრობლემაა დასაქმებულთა უფლების დაცვა და საერთაშორისო კანონმდებლობა არის შესაძლებელი და ამას პარლამენტი აუცილებლად გააკეთებს, რომ რეალურად შეიქმნას ძლიერი ბერკეტი, რომ არ შეიძლებოდეს ადამიანების უმიზეზოდ გათავისუფლება. ეს არის პირველი, რაც უნდა გავაკეთოთ, მაგრამ ლოკალურად ახლა რაც სწრაფად აქვე შეიძლება პროცესი დავიწყოთ, რომ შევთანხმდით, რომ შევქმნით ჩვენს ბიუროსთან, მაჟორიტარის ბიუროსთან შეიძლება სამუშაო ჯგუფი, ყველა სამსახურის წარმომადგენელი ჩაერთვება პროცესში და დავიწყებთ მოლაპარაკებას ჩვენ მედიატორის ფუნქციას შევასრულებთ, რომ დავეხმაროთ ადმინისტრაციასთან დიალოგი, წარიმართოს ისე, რომ შედეგი